Seul Nabiji, Egerti, Meore, ჩემი გუნდი არ არსებობს. Არ იქნება აქ ჩემი ბიძაშვილს ვერ ნახავთ, რომ ეხა დღეს ჩამოგიწერთ ჩემი ნათესავების სიას და თუ თქვენ სამი წლის მერე ნახავთ რომელიმე ჩემი ნათესავი, ან უფრო გამდიდრდა, ან უფრო კარგ თანამდებობაზე წავიდა, ვიდრე დღეს არის, მოდი და მომაფურთხეთ. Მაგრამ არა, არა, დღეს ხო ესეთია, კაცო. Da, როგორ ეხა 20 წელი თუ ესეთი იყო, უცბად გაიღვიძა და უკეთესი როგორ გახდება? Ხო, 3 წელიწადში, ესე იგი მე მივეხმარე. Მე გეუბნებით, რომ მოგეხმარებით ყველას, ჩემ ნათესავსაც და თქვენს თანაბრად. Ეს ერთი და მეორე, ჩემი გუნდი არ არსებობს, ადამიანები ვიზეც ხელის მოწერით გეუბნებით, ის წავიდა უკმაყოფილო რაღაც არ მოეწონა. ხო და ივას ვერ მოვიტან და ცხვარ სეზონში არ დაგიკლავთ. Ამას კპირდებით რა, მაგრამ კპირდებით რომ სამუშაოს გიშოვით. Piva da, KPB, Vince Gaketa, Merra Gaketa, Tizi Zalian Kargatra.